დავით სვანის თბილისში ჩამოსვლა რუსთავიორის კამერამ დააფიქსირა. ნაციონალურ მოძრაობაში ამტკიცებენ, რომ უკრაინიდან გერლიანის დეპორტაცია მოხდა. ამ შესახებ ინფორმაცია ამის ჩამოსვლამდე გივით არგამაძემ გაავრცელა. როგორ შეძლო კანონიერმა ქურდმა საქართველოში უპრობლემოდ ჩამოსვლა, რა პასუხი აქვს ამაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს? მარიამ გაფრინდაშვილი განაგრძობს თემას. მარიამ, რა განმარტებას აკეთებენ ქართველი ძალოვანები? ანუკა, შინაგან საქმეთა სამინისტრო განმარტებას საერთოდ არ აკეთებს, მიუხედავად ჩვენი არაერთი მცდელობისა, რომ დაგვეზუსტებინა თუ როგორ შეძლო ეგრეთ წოდებულმა კრიმინალურმა ავტორიტეტმა საქართველოში ჩამოსვლა უპრობლემოდ, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრო არ საუბრობს, როგორც იცით, რუსთავიორმა შეძლო თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტის დავით გერლიანის გადაღება მან სრულიად უპრობლემოდ შეძლო სასაზღვრო პუნქტის გამოვლა, ასევე უპრობლემოდ დატოვა თბილისის საერთაშორისო აეროპორტი და ეს კადრები